Europe's immunizations, კვირეული სპარგლებში აჭარის ჯანდაცვის ცენტრის წარმომადგენლებმა საინფორმაციო შეხვედრების ორგანიზება დაიწყეს. კვირეული სპარგლებში ცენტრის წარმომადგენლები დღეს ბათუმის ანდრია პირველწოდებულის სასულიერო გიმნაზიის მოსწავლეებს შეხვდნენ და იმუნიზაციის მნიშვნელობის შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს. Აჭარის ჯანდაცვის ცენტრის თანამშრომლის განცხადებით, იმუნიზაციის პროგრამის შედეგად მსოფლიოში 3 მილიონი ბავშვის გადარჩენა მოხერხდა. 9 მილიონი შემთხვევაში კი დროული იმუნიზაციის მეშვეობით თანდაყოლილი მანკები იქნა თავიდან აცილებული. Შეგახსენებთ, რომ საქართველოს ჯანდაცვის ეროვნული კალენდრის მიხედვით 11 დაავადებისაგან თავის დაზღვევაა შესაძლებელი. კვირეულთან დაკავშირებით საინფორმაციო შეხვედრები ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე იმართება. 22-26 აპრილს გამოცხადებული ევროპის იმუნიზაციის კვირეული, რომლის ფარგლებშიც დავგეგმეთ საგანმანათლებლო შეხვედრები სკოლებში ბავშვებთან და გვინდა ჩვენ კიდევ ერთხელ შევახსენოთ საზოგადოებას იმუნიზაციის მნიშვნელობის შესახებ. ვინაიდან ცნობილია, რომ სწორედ ვაქცინაციის წყალობით დაძლეული იქნა ისეთი მნიშვნელოვანი ინფექციური დაავადებები, როგორიც არის ყვავილი, პოლიომიელიტი, სხვა მართვადი ინფექციები მნიშვნელოვნად არის შემცირებული.